მე ვარ ხატია ქორიძე, მუსიკოსი, ბას-გიტარისტი. ალბომზე მუშაობა დაიწყო დაახლოებით 1 წლის წინ. ამ 1 წლის განმავლობაში ვიმუშავე ჩემს საყვარელ მუსიკოსებთან ერთად და დაახლოებით 2 კვირა, რაც დაიდო ყველა პლატფორმაზე. ეს ალბომი გამოხატავს ძალიან ჩემ გემოვნებას, ჩემი აზრით პირველ რიგში. არის ვოკალური, რაც დიდი ხანია არ გამოუჩენილ ვარ არც ერთ მიუზიკ ვენიუში როგორც ვოკალისტი. ამით არის ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა ეს ალბომი. დიდწილად არის ჯაზი, ჰარმონიულად, ასევე მუსიკალური ნაწილები არის იმპროვიზაციული, შესაბამისად არის ჯაზური. იგრძნობა ამ ალბომში როკის გავლენაც, რაც ჩემი გემოვნების გამომხატველი არის და ასევე მე ვფიქრობ, რომ კლასიკური მუსიკის სიყვარულიც მცირე დოზით იგრძნობა. ალბომში უკრავენ ჩემთვის უსაყვარლესი მუსიკოსები და ამასთან ერთად უსაყვარლესი მეგობრები და ადამიანები. პირველად უნდა აღვნიშნო სასა ზაგარეიშვილი, რომელიც ჩემი უსაყვარლესი დრამერი არის და დიდი ხანია ერთად უკრავთ სხვადასხვა სივრცეებში, სხვადასხვა შემადგენლობებით. მის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელი იყო ნებისმიერი რამის გაკეთება. ასევე უკრავს ბექა გოჩიაშვილი, რომლის გამოჩენაც ამ ალბომში მუსიკალურად ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება იყო და გამართლება, ასე ვთქვათ. ასევე უკრავს ზუკა სიმონიშვილი, გიტარისტი, რომელიც ასევე ძალიან დამეხმარა ჩაწერაში. ასევე უკრავს გიო კაპანაძე, საოცარი დრამერი ერთ-ერთ კომპოზიციაში და ალბომი მთავრდება სანდრო ბიბიჭკვაჭაძე მღერის საოცრად და ასევე ჩემი ბავშვობის მეგობარი და უსაყვარლესი მუსიკოსი ლუკა თოფურია. ყველა მუსიკოსი ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საავტორო მუსიკა, როდესაც წერს და მე მით უმეტეს, როდესაც ესე აკეთებს ესეთ მუსიკოსებთან და მე გამოსცემს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ჩემ ცხოვრებაში და ვაპირებ, რა თქმა უნდა, რომ მალე დავიწყო ამ პროექტით ლაივები თბილისის გარშემო. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ მე გავწდე კონცერტებით საზღვრებს. და არ მინდა რომ გავჩერდე და მალევე დავიწყო შემდეგ ალბომზე მუშაობა.